Sastumroshi ძველი თელავი დღიდან 6 აგვისტოს ჩათვლით ტრენინგი მიმდინარეობს სახელწოდებით მერძეული ფერმის მართვა და მასტერკლასები ზროხების მოვლასა და ახბოების გამოზრდაში. Სემინარებს და მასტერკლასებს უკრაინიდან მოწვეული ექსპერტები რძის მწარმოებელთა ასოციაციის კონსულტანტები უძღვებიან. Ტრენინგის ფარგლებში ორგანიზებული იქნება ვიზიტები ფერმაში პრაქტიკული სწავლებისა და რძის ბიზნესის უკეთ გაცნობის მიზნით. Ტრენინგი ორგანიზებულია გაერთიანებული ერების ორგანიზაციის საკვებისა და მოვლის მეურნეობის ორგანიზაციის და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით. Პროექტის საქართველოს რძის სექტორში სურსათის უნებლობის გაუმჯობესება ცოდნის გადაცემის გზით ფარგლებში. Ჩვენ ძირითადად ყავს და მუშაობთ ამ პროექტის ფარგლებში კომერციულად ორიენტირებულ ფერმერებთან. იმიტომ რომ საკითხები, რომელიც ჩვენ უნდა შევეხოთ, ეს არის ხარჯების ოპტიმიზაცია. Ეს არის ადაპტაცია იმ ძროხების, მაღალპროდუქტიული ძროხების, რომელიც ჩამოყავს ევროპიდან. Ეს არის სტრესთან, სითბურ სტრესთან ბრძოლის მეთოდები და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ხრიკები ამ ცხოველების მოვლისთვის, იმისთვის რომ მივიღოთ უმნებელი რძე, მაღალ ხარისხიანი რძე და შესაბამისი დიდი რაოდენობით. Продолжительность тренинга 5 дней. И будет практическая часть с визитом. Тренинги 5 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Გარდა თეორიული ცოდნის მიწოდებისა, ჩვენ ვაპირებთ ფერმებში გასვლასაც, სადაც უშუალოდ ადგილზე გავეცნობთ მდგომარეობას. Მინდა აღვნიშნო, რომ ქართველი ფერმერები დიდი ინტერესით და ყურადღებით გამოირჩევიან. Поэтому საქართველოს არ აყავს დღეს ესეთი სპეციალისტები, თქვათ, როგორც აყავთ უკრაინელებს, რა. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მაგათი ინსტრუქციები. და მაგათი ცოდნის გაზიარება. დღეს არ არსებობს საქართველოში ფერმერი, რომელსაც ფერმაში დალაგებული ქონდეს სიტუაცია ვეტერინარიის კუთხით, რა. თუნდაც კიდე სხვადასხვა არ არის მარტო ფერმაში მარტო ვეტერინარია, კიდე არის კვების პრობლემა და ასე შემდეგ. ჩვენ ვიმყოფებოდით უკრაინაში და ნახეთ იქ აური სიტუაციები ძალიან წინ არიან შენზე. Ну, მე ვერ ვიტყვი ვთქვათ, ევროპაზე მეტად განვითარებულები არიან, მაგრამ არანაკლებ არიან ესენს განვითარებულები. Мы ველოდები ამათგან ყველანაირ რეკომენდაციას და ყველანაირ დახმარებას, იმიტომ პირველ უკრაინაში რო ვიყავით, იქ კარგად გვასწავლეს, კარგად აგვიხსენეს, ახლა მე დიდ ფერმას ვაკეთებ უკვე და მჭირდება ამათი დახმარება, ერთად ჩამოსული ვარ. შეიძლება ამათ კონტრაქტების გაუფორმა უკვე, რომ ყოველდღიური ზედამხედველობა იყოს ამათი, როგორც ვეტერინარული, ისე საკვების მხრივ.